თელევარჯიში და 15 ტაქტიკურ მომზადებას განსაკუთრებით სტანდარტულ მდგომარეობაზე ქონდა აქცენტი გაკეთებული 5-4-ზე შეტევა 5-4-ზე დაცვა. Ну, моклет, მე ვფიქრობ, ჩვენ მზათა ვართ იმისთვის, რათა ეს ისტორიული მატჩი ვითამაშოთ. ბიჭებს გათავისებული აქვს ყველას, რაოდენ მნიშვნელოვანი თამაში გვაქვს. ძალიან კარგი განწყობაა გუნდში და რაღაცა ისეთი მიდგომაა, რაც მე ძალიან მახარებს. Საბოლოოდ მე ვფიქრობ, მზათა ვართ იმისთვის, რათა 22 იანვარი რაღაც სიმბოლური დღე გახდეს ჩვენთვის. ჩემი აზრით 50-50-ია, იმათ აქვს რაღაც პლუსები, ჩვენ გვაქვს ჩვენი პლუსები, გადაწყვეტავს ყველაფერი ნიუანსები. Და ამ ნიუანსებისთვის ვემზადებით. ეს დღე კიდე ერთი დღე ვაქ მოსამზადებელი, რომ ყველაფერი ეს ნიუანსები ჩვენ ხარეს გადმოიწიოს სასწორმან და ის უფრო მეტი შანსი ქონდეს. ბიჭები მზათ არიან, ძალიან კაი ვარდიში იყო დღეს.